Amerikoli sankcijevi kartuli ocnebistuiz usamartulo gadaqvetileba umravlesobis deputatebi atskhadeben rom amgvari kmedebit Washingtoni kartul opozitsias akhalisebs romelits radikaluri kmedebebit gamoircheva. Opozitsias ki sankcijevi samokmedebis ar uqvirs da miachniat rom es kartuli ocnebis arastori politikis shedegia. Sopo Beridze gagvatsnobs vrtslat temis politikur shefasebs. ხელისუფლების ოპონენტები ერთმანეთის მიყოლებით ამტკიცებენ, რომ ქართულმა ოცნებამ საკუთარ თავს განაჩენი გამოუტანა. ოპოზიცია ამბობს, რომ ამერიკის მიერ გამოცხადებული სანქციები მხოლოდ და მხოლოდ მართველი პარტიის პოლიტიკის შედეგია, თუმცა ოპოზიციაში არიან ისეთებიც, რომლებიც ამბობენ იმასაც, რომ მიუხედავად იმისა, რომ სანქციები არის წერტილოვანი, ის უკლებლივ ყველას აზარალებს. Საკუთარ თავს უნდა დააბრალოს, ყველაფერი ახლა რაც მის თავს ხდება, საქართველოს თავისუფლების წინააღმდეგ ბრძოლა, დემოკრატიული განვითარების წინააღმდეგ ბრძოლა, ტერიტორიული მთლიანობის განვითარების წინააღმდეგ ბრძოლა და ევროპული ინტეგრაციის საბოტაჟი მათ არ შერჩებოდა და ძალიან ბევრი შანსი მისცეს იმისთვის, რომ სანქციებამდე არ მისულიყო საქმე. სანქციები მიუხედავად იმისა, რომ წერტილოვანი და მიუხედავად იმისა, რომ პერსონალური აქვს, რა თქმა უნდა, საბოლოო ჯამში ამ შეზღუდვებს და სანქციებს თავის გადაცემის ეფექტი აქვს, ამით ჩვენ ყველა ვზიანდებით. ჯერ კიდევ არსებობს დრო და ჯერ კიდევ არსებობს შესაძლებლობა, რომ ეს ადამიანები გონს მოეგონ და თავი დაანებონ ამ ქვეყნის დაზიანებას. სანქციები არის ქართველი ხალხის მხარდაჭერის გამოხატულება ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის მხრიდან დემოკრატიის და ქვეყნის ევროპულ ოჯახში გაწევრიანების გზაზე და ეს არის კიდევ ერთი მცდელობა, მიუხედავად თქვენ ნახევრიანი დიალოგისა, სურვილისა, რომ დააბრუნონ ქვეყანა კონსტიტუციურ სივრცეში. ამერიკამ საკისებურად უპასუხა იმ ხალხს, ვინც თათვლის გაუქმა სამოგზაურო ვიზები. ეს არის დასაწყისი, ეს არ არის მხოლოდ ერთადერთი ქმედება, ამის იქით კიდე იქნება სხვა ქმედებებიც. Санкციებზე საუბრის დროს მართველი პარტია რამდენიმე საკითხზე ამახვილებს ყურადღებას. Პირველი ქართული ოცნება ამბობს, რომ საქართველოს როგორც შტატების მრავალი წლის ერთგულ პარტნიორს არ დაუმსახურებია ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან ასეთი დამოკიდებულება. მეორე, მართველი პარტია ამბობს, რომ სანქციების მიუხედავადაც კი მათ ვერავინ ააღებინებს ხელს სახელმწიფოებრივი ინტერესების გატარებიდან და ასევე ქართული ოცნება ყურადღებას ამახვილებს იმაზე, რომ ამჯერადაც გამოცხადდა სანქციები, თუმცა უცნობია კონკრეტული პირები, ვისაც გავრცელდება ამ ეტაპზე სანქციები და ეს ქართული ოცნებისთვის არასერიოზულად გამოიყურება. Მაინც ვფიქრობ, რომ ცოტა უფრო სერიოზულად უნდა მივუდგეთ ამ ამბავს. მაგალითად, უფლება გვაქვს ვიცოდეთ, ბოლო-ბოლო ვართ თუ არა პირველი კანონმდებლები მსოფლიოში, რომლებიც დაასანქცირეს კანონის მიღების გამო. ასევე ქართულ ოპოზიცია აგენტურას უფლება აქვს უფრო კონკრეტული ამბებით გაიხაროს და არა მიათედ გამოცხადებული ზოგადი მინიშნებებით. არაადამიანური მოპყრობაა, როდესაც აიძულებენ აგერ უკვე მერამდენად გამოხატონ აღტაცება ყოველგვარი კონკრეტიკის გარეშე. ეს კიდევ უარესია, ვიდრე სიტყვა რუსულის ძახება შინაარსში შესვლის აკრძალვა. მათ ასეთი მოპყრობა არ დაუმსახურებიათ. ჩვენ დგავართ ქვეყნის სადარაჯოზე, ჩვენთვის პირველი არის და უმნიშვნელოვანესი ჩვენი ქვეყანა, მშვიდობის შენარჩუნება და ვინც არ უნდა იყოს, არავის არ მიეცემა იმის შესაძლებლობა, რომ საქართველოში მოხდეს ის, რაც დღეს სამწუხაროდ ხდება უკრაინაში. ვიღაცისთვის შეიძლება სადღაც წასვლა ან არ წასვლა პრობლემას წარმოადგენს, ჩემთვის არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, როდესაც ქვეყანაზე და სამშობლოზეა საუბარი. ფაქტობრივად ბოლო დღეების განმავლობაში ჩვენ ყოველ დღე ერთ-ერთი შინაარსის ბრიფინგი გვესმის სანქციებთან დაკავშირებით, მაგრამ სიამაინც იდუმალია და ასე არ ნახავ ის სინათლე. საბოლოოდ მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ ვიყოთ ორიენტირებული ურთიერთობების გადატვირთვაზე, ვინაიდან წინა ერთის განმავლობაში არაერთი მიმართულება საკმაოდ დაზიანდა ჩვენი პარტნიორული ურთიერთობების, რაც ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის, რომ იყოს განმტკიცებული. არ იყოს ორი გადაწყვეტილება იმ თვალსაზრისით, რომ მე ვფიქრობ, რომ ამ ვითარებაში უნდა გადადგმულიყო ისეთი ნაბიჯები, რომელიც მდგომარეობის ნორმალიზებას მოახდენდა და იმიტომ ეს არის როგორც ჩვენი ქვეყნის, ასევე ამერიკული მხარის ინტერესი. ჩვენ ვართ სტრატეგიული პარტნიორები და ბუნებრივია ურთიერთობების ნორმალიზება და კიდევ უფრო გაღრმავება ეს ორი მხარის ინტერესში უნდა იყოს. იმავდროულად ვფიქრობ, რომ უსამართლო გადაწყვეტილება იყო, თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ მთელი ამ ხნის განმავლობაში, სტრატეგიული პარტნიორობის განმავლობაში, საქართველომ, ესე ვთქვათ, ერთგულების და ნდობის მეტი, მე მგონი, არაფერი არ დაიმსახურა ჩვენი პარტნიორების წინაშე.
შტატებმა სავიზო შეზღუდვის პირველი პაკეტი რამდენიმე საათის წინ გამოაცხადა, რომელიც ვაშინგტონის ინფორმაციით ქართული ოცნებისა და პარლამენტის წევრებს, ასევე სამართალდამცველებს და კერძო პირებს ეხება. ჯამში საუბარია 30-მდე ადამიანზე. Მადლობა, ჩემი კოლეგა სოფო ბერიძე საუბრობდა ქრონიკის პირდაპირ ეთერში.